და იქნება დაჯილდოება 60 კილოგრამი ჯოინტი კატეგორიის ჯილდოისტების. სადაც როგორც ისით გამარჯვებული გახდა რობიზონ ბეგლარაშვილი. ამწონაში ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს ლარს ამპუისმა, ჰოლანდიელმა, აზერბაიჯანელმა ისმაილ იბრაჰიმოვმა, ხოლო ვერცხლის მედალი მანუელ ლომბარდოს ჰქონდა. ისე გახსენებთ, რომ რობიზონ ბეგლარაშვილი არის გორის ჯიუდოს სკოლის აღზრდილი, ისე მწვრთნელებიც უნდა თქვათ, რა თქმა უნდა, აუცილებლად. ნიკო ბეგლარაშვილი, ანზორ თენაძე, კია თენაძეც ასევე ერთად მუშაობს ეს სამეული. თუმცა გია გიორგი თენაძე ამ ბოლო დროს გადართული არის უკვე გოგონებში. და აგერ შედეგიც ისეთი აზარტით არის მოკლედ ამ გოგონებში, რომ ნატალია ყიფშიძის ბრინჯაო ძალიან ბევრს ნიშნავდა პირდაპირ ვიძახი, რადგანაც გოგონათა შორის ამ სპორტის სახეობაში მედლები უკვე ნელ-ნელა. ანუ მეორე გოგონა გახდა, რომელმაც ოლიმპიურ ფესტივალზე მოიპოვა მედალი. პირველი იყო მარიამ ჯანაშვილი, ორი წლის წინ მასაც ბრინჯაო ჰქონდა. ხო, მაშინაც ესეთი ის ჰქონდა, რაღაც აჟიოტაჟი, გოგონა მოიპოვა. თუმცა წინ უძღოდა იმ მაშინაც ევროპის ოლიმპიურ ფესტივალს. ის ევროპის ჩემპიონი იყო. ხო, ევროპის ჩემპიონი გახდა მარიამ ჯანაშვილი და შემდეგ მოიპოვა ბრინჯაო. თუმცა მან იტკინა იქ ნახევარფინალში ხელი, როგორც მახსოვს, ხარი და ამიტომ ვერ მოიპოვა მაშინ. ბატონობა და ბატონობა უწყებს დაჯილდოების ცერემონიას. ბრინჯები 60 კილოგრამ წონით კატეგორია. Ladies and gentlemen, we are ready for medals awarding ceremony for boys under 60 kilograms. The medals will be presented by Mr. Irakli Garibashvili. The flowers will be presented by first champion of Youth Olympic Festival in Judo, Mr. David Javakhishvili. David Javakhishvili, ჩვენს გვით ამაზე პირველი გამარჯვებული საქართველოსთან ევროპის ოლიმპიური ფესტივალის 93. ჩვენ გვით კი ამაზე, როდესაც ეს საუბრობდით ისტორიაზე 93 წელს ჰოლანდიის ქალაქ ვალკენსვაარდში გამართულ შეჯიბრში, ნუკაცრავ 95 წელს ინგლისის ქალაქ ბათში გამართულ შეჯიბრში დავით ჯავახიშვილი გახდა. 93-ში ვერ მოიპოვეთ. 93 ჯიქურაულმა ფინალი წააგო. და ლევან ციგრიაშვილი იყო ასე ბრინჯაოს პირველი მედალოსნები ისინი არიან და უფრო მეტის პრობელი აი აკვია. ის ზოგადად საქართველოს ქართული სპორტის ისტორიაშია სწორედ ჯავახიშვილი პირველი ოქროს მედალოსა. ოლიმპიურ ფესტივალებზე. მანუელ ლომბარდო. ლამაზი მედლები აქვს საქართველოს. და ირაკლი ღარიბაშვილისთვის სასიამოვნო ამ პროცედურში შესრულება მშვენიერია. სწორედ ამიტომ მივიდნენ დარბაზში დღეს, რომ ქონდათ იმედი მოიპოვოს და ოქროს ქართველი სპორტსმენი და აი სწორედ რობიზონ ბეგლარაშვილი გამარჯვებული და პირველი ოქროს მედლის მფლობელი საქართველოდან თბილისში გამართულ მიმდინარე ახალგაზრდული ოლიმპიურ ფესტივალზე, ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიურ ფესტივალზე. შვიდად და უგელულად ხდება ამ ყველაფერს. ესე დავით ჯავახიშვილმა შემდეგ კარიერა ვერ განაგრძო. ჩანს სათანადოდ. ეხლა კი საქართველოს ეროვნული ჰიმნი. Thank you.
ამაყად გამოიყურე რა შეიძლება თითქოს ასე უნდა მომختارიყო რა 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 არის ეს გასაკვირი მოიგე ოქროს მედალი და აი ეს არის ზუსტად აი ეს არის ყველაზე კარგი ზუსტად ეს არის ძალიან კარგი ესეთია არა და ჩეულებრივად აღიქვა თითქოს სამჯერ აქვს ბრინჯაოს მედალი ევროპის კადეტთა ჩემპიონატში სოფლიოს ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიორია ორი წლის წინ მაიამიში გამართა ის სოფლიოს ჩემპიონატი არა არა კი და კი ზუსტად და მაიამიში და ის გახდა ვერცხლის პრიზიორი რობინზონ ბეგლარაშვილი 15 წლის იყო მაშინ წარმოედგინა და ორი წლით უფროსებში ასპარეზობდა და აი იქაც ცოტა დააკლდა ერთი ნაბიჯი და პირველი ჩემპიონი ყავს ეს უკვე კარგია